იცით მეგობრებო? დღეს ვთამაშობთ Minecraft-ს, ანუ Minecraft-ს. Hardcore-ს. ვის პირველი მოგდება? გვაქვს სასჯელი. როგორც მოგებულები მოვიფიქრებთ მერე. მოგებული ორი ვინც დარჩება. ხო. და კომენტარებში დაწერეთ რა სასჯელი გაუშვათ ვინც პირველი მოკვდება. არ მოკლა! ვიცი არ მოკლა. ეს საჭიროა ძალიან. რა ადგილას გავჩდით? დროზე ხეები მოჭერით. აქნემი ძმა. იცი რა, მე ქვებს მოვჭრი. მე ქვებს მოვჭრი. აქნემი კი არა, ის არის. გინდათ? ეგრე ვაფშე. ხეები მოჭერი, გიო. აუჭრი. მე ქვებს ვერ მოჭერი. ხელით ვერ მოჭერი. მართლა? ხო. ქვას ბიჭო, ქვას ვერ მოიწევ. ბიჭო, ქვას ხელით ვერ იზავ. მაგრამ აი, იცი? ის წერა ქვი. უბრალოდ არ დაგიგდებს. არ დამიგდე კარგი. წერა ქვი გინდა. ოკეი, ვაშ ხეები. მაგრამ ცუდი ხეები არ არის ეხლა გიო რასაც ჭრი. არა. განები, კაცო, დაამტვრიოსაც არის. აი. კაცო, თავარი ხე ხო არის. ხო. ხო, ვიდეოს დავაქებ არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ. ბიჭებო, თქვენ მიდი ისინი მოჭერით. ხეები. მე ახლა იქ წავალ. და უცბად ქვებს მოვჭრი. მე 10 მაქვს უკვე. ხო არ დავითრე, რა თმინდა და არ ვიცი. მე გადავმუშავდი სახლის შენობას დავიწყებ. ხო, დაიწყე. ახ, წერა გვიჩვენე. და რა გჭირდება უკვე გავაკეთებ. რა თქმა უნდა, კარები. და კაი, ჯერ კარები არ გინდა. რომელ ადგილას დავიწყოთ? რა? სივრცე სადაც არა. აი ლუკა სად არის? ლუკა სად ახ? აი ხეები ვჭრი. სად წახვედი? აქ ცოტა სივრცე. აა, აგე. მეგონი ვიცი. აი აბა იქით გადავიდეთ. სო 10 მაქვს. აი კაი სივრცე, ოღონდ ხე უნდა მომჭრათ. არ გინდა ხის მოჭრა, ესე გააკეთე. აი აქ აი ესე წამოდი. მაცა მოდი. პროსტა ყვავილებია და რაღაცეებია. არა უშავს მაგას რა უზავთ. რამეს. აი მე გადავამუშავე. აი აქ გავაკეთოთ, ძალიან კაი ადგილია. რა ხ- ბიჭებო, აი იმ რაღაც პატარა იმეებმა თუ დააგდეს რამე, აიღეთ. ხო, ავიღოთ, იმიტომ გჭირდება ძალიან. იმიტომ რომ ძაღლი როცა გვეყოლება ბრონს გავუკეთებთ. ეს კაი ზოვის სახლია? დაიცა მოვარდო ნახო. როცა დაგიგდებ იმებს. ხეებს ხო? ჩემი აზრით კაია. სომში. ტატები გააქვთ? ტოტები მე არა. ჯოხები ანუ? ხო რა. აი ერთი ჯოხი მე აი, მაქვს. კაია ნიკა, აი, მოდი. ერთი ჯოხი მაქვს მე. დაგიგდო? რამდენიც გაქვთ დამინდეს ყველა? ნიკა, აი, ერთი მაქვს. ეს კარგია ესეთი? კი. ტომში დავიწყებ ხო აქ. კაი. დაიცა კიდე მოვჭრი რამდენიმე ხეს, იმიტომ რომ არ მყოფნის. გაძლება. კი, ეს კიდე crafting ბლოკები table. ეს აიღე. იქ crafting table როდესაც არ გატეხოთ. არ ვტეხო მე. დატოვეთ მანდ ეგ. აა ძალიან დიდ ხო არ გამოდის ეგ. რა? ნახე მხეს უშ. თუ გიყოფო ბლოკები იყოს. ან დიდი სახლი ხო გჭირდება. ნუ კაი სახლი. აქ ეს ერთი აქ დაგაუწყდა ეს სახლი. მან კარგი ვაჩასოთ. ცოტა შუაში მაინც გააკეთე რა არის. კარგი? ვა. მე ავარ. კაი. აი აქ იყოს. აა ბიჭო, თქვენ გაიკეთეთ ქვის ისინი აიღეთ. ესენი კარი. აიღეთ, გიო აიღე. მალო, ქვის ესენი შენ გიო გაიწიე. ვახ, მე ავიღე ეს. დაიცა? აქეთ გადმოვაკეთე. აჰა. დასვა ხარ. არ დაგჭირდება დაწერა. სულ სამი რაღაცაა ხო სულ? ხო. მე კნემს გადავალთ. მალე. რა? მალე როგორ კნემს გვინდა გადასვლა. იმიტომ ქვების მოსალები გვაქვს. მეც მოიცა ვაფშე ორი კარი გინდათ? ანუ ეს ერთი რო არა. არა, არ კი. ერთი ან ხო. კი? იყოს. კარგია? რა? კი. იმიტომ არ ყოფილა ჩემი ბლოკი დამჭა. ორი კარი იყოს. თან ბლოკებში დავიზოგები. ემოციად დავდებ. ხო რა. ვახ, ბოდიში ლუკა. რა შვებით? ბიჭო არ მოკლათ ეხა ერთმანეთის შემთხვევით, ე? ჰარდკორს თამაშობთ, არ დაგავიწყდეთ. ხო, მეგობრებო, გვქნათ ერთად და გავიწყდეთ ჰარდკორი რო არის. მე რა კი, იცი რა, ქენი? არა, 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 არა. არა, არა, ესე ნუშვები. ეხა ნახე. ესე წამოდიც, კიდევ წამოდი, წამოდი. და აქ წამოდი და მაგ გაჩერდი უკვე. აქ ჩავსვაო. და ეგ გავუკეთო ისე? მანდაც იგივე, ხო? და იქ იწღვა და გავგვიმართლა. დაიცა? ე ხო. ჯახა იმომიც. ნუ კლავთ ერთმანეთს. გავაკეთეთ სახლსო. სახურავი დაგვრჩება მხოლოდ. სახურავი? ხო, სახურავი დაგვრჩება. ის როგორ კეთდება, აღარ მახსოვს. ოპა, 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 ოპა. ვიდეოს დალაიქება რა. აა, აგერ ნახე. ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ. იმიტომ რომ თქვენთვის ვაკეთებთ ამ ჰარდკორს, თანამედროვე ხალისება სასჯელო შევასრულო. კი არა. ხალისება სასჯელო შევასრულო, გარაბეყალისება. თქვენთვის ვაკეთებთ, რომ საინტერესო გამოვიდეს. იმედია მეგობრებო, არ წავაგებ. იმიტომ რომ არ მინდა წაგება. არ მეც არ მინდა რა თქმა უნდა. არც მე არ მინდა წავა. მე არ წავაგებ. არც მე. შენ წააგებ. ვინა? აი კომენტარებში დაწერეთ ვინ გგონია რომ წააგებს. ვინ გგონია რომ აუ რა მიწააგო გიორგი. კომენტარებში დაწერეთ ცხენი! რა ცხენია თონ? მე როგორ უნდა მოითენიე? არ ვიცი, მაგრამ ეს უხ წყალი წყალი. ეს რა მაგ? ეს რა მაგ? იგდოა. აა ხო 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 იქ მომიცი, ეგა აცაღლისთვის. იმაც უნდა დააგდეს. აი ვახ, ხო რა ვიცი. ამოდივარ. აი აუ რა კარგი ცხენია. როგორი ცხენია აბა? ნახე ძმა. ე მაგარი ცხენი ყოფილი. აღიმართლა. წავიდა. ვერანაირად მოვიცვენიებთ. მაგისთვის საფლეში წასვლა მოგვიჭირს. ომე სონიკა კარგია ესენი. აა ეგენი, ეგ ხო ვიცი ესე კაია. უფრო დაცული ვიქნებით. ხო, და სკელეტონი არ გვესვენ თუ გაჩნდა. ვა, თან აქედან დავინახავთ გარეთ რა ხდება. ხო. ესე დავინახავ. ვა. ანუ ტყუილად ფანჯა, აუ გიორგი. ძალიან პატარაა. აუ ჭერი ძალიან პატარაა. ჭერი ძალიან პატარა გავს გიორგი. აი მოჭერდი ხეები. შენ მოჭერი. მე უნდა გავიდე. ხეები მჭირდება. აუ კიდე თუ დაინახავ ლუკა მე რაც მომეცი. მეგენი აიღე რა. აი მე მაგას უთათხოვლებ თუ გინდა. მიდი. სად არის ვაფშე ეგ? აი აქ არის. ერთი აქ არის და უყარაულებ გამო. მე სახლი ჩავაბარებ იმას. და მოგიგვალოთ ყველაფერს. ვაფშე ერთი მჩხვარია. მოკლა? კი, რაღაცები გჭირდებიან. საწოლისთვის, აა კაკას ღამდება. მაგრამ ცოტა სხვანაირი მჩხვარია. პატარა აა პატარა, პატარა არ დააგდებს. ხო არ დააგდებ, თუ არის არ დააგდებ შანსი. მიდი დააგდე რა რამე ამ რაღაც. სახლის რო ხები. ნუ ეს ვაფშე არ. დააგდე, დააგდე. დააგდე, please. დააგდე. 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 ვაფშე ძროხებს მოვკლავ ბიჭო. საჭმელი გჭირდება და. ძროხები მოვკარი. ვახ, ზომბები წამოვიდნენ, ძმაო, სახლში უნდა შევიდე მე. სახლში შევიდე. შევედით, სახლში შევედით. ვა, გართვალი. კაი, ჩაკეტებ. ოკეი. ე, კრაფტი ტეიბლი, ბიჭო. ვახ, ბოდიში, ბოდიში. ხო არ ქშია. ქეთქი ზომი, არა. და იცი ამას გავალმოკრო. გარეთაა, ბიჭო, შემოვიტანოთ მე. აი, რამდენს მაკლებს? მოკალი? ხო. არ გახვიდეთ, ბიჭებო, არ გახვიდეთ. არ გავიოთ. ზომბები იციან გაკლებენ? რა, ნუ ჩამიყვანეს. აქ ვიყო გათენები. არა, არა, არა. ვახ, სკელეტონი. სად არის? იქით. არ დადგეთ, მან მაგასთან არ დადგეთ. თუ რამე ესე ამოვიფაროთ რა. ამას ამეებს ამოვიფარეთ. ბიჭო, არავინ არ ახვიდეთ ზემოთ, კრიპერები არ მოვიდნენ. არა, სახლიდან ახლა არ გავდივართ. ღამე როცა არის სახლიდან არ გავდივართ. ამას შევთანხმდეთ, მოდი. კი. მე არ თან ეხა ბიჭო ჰარდი არის. თუ რა ჰარდკორს თამაშობ და ჰარდი არის. ნიკა ერთი ხე მომიც მაქედან. ერთი ხე. და ბარემ ოთხი დადგმული იქ. მე ორი ტყავი მაქვს და ერთი ხორცი ძროხის. და სო. რამდენი ხე აქვს? ნუ სულ ამას დავახაჭ. სახლს? ხო. ეხა ჭერი. გვინდა? ზომბო. არ გახვიდე ბიჭო. არ გახვიდე ლუკა, დაიმალეთ ვაფშე რა. აი ეს დადგით კუთხეში. ხო, ვაფშე დავიმალოთ. იმიტომ ჩვენ არ ვართ აქ რაღაცა არ შენდებული. მაგრამ რო დავიმალოთ რა, ზომბები მაჩეულია. ანუ კრიპერი ზომბები ვერ შემოვალ, პროსტა კრიპერი რო არ მოვიდეს. კრიპერი ფრაჯი და არ დაგვინახავს. ხო, მაგრამ შორს რო ვიდგებით არაფერს ხდება. მალე გათენდის რა. მე რატომ ვდგავარ ისეთ ფანჯარ იმასთან კუთხეში შესაც ის მე არ არის. დადექი აქ. აქ რო ვდგები. შუაში დადექი ჩვენ. ვარა. საქარჯობია. ოხ! ლუკა გაიქეცი, ეგ ის მოკვდა. ლუკა! ხო არ მოკვდი. არა, მაგრამ ნახე რა გული ვარ დარჩენილი. ბიჭო, პატარები აქ ხტებიან. ხო და აქ დადექი რა. კიო, გადი. ხო ამოფარე ეგრე. ეგრე ამოფარე. და აქ იმას დავდებ. კარებს. არა. რა კარები? კაი იყოს. კაი იყოს ხო ეგრე. და მე მოვატრე და ჩობლეხებში. აბა იცი ზომბის საჭმელს მაინც შევჭამ. ზომბის საჭმელი ან რამე გააქვთ? საჭმელი კი მე, მაგრამ ისა უმი. უმი აქ დამიგიდო. მიეცი ხუთ. დააგდე რაც არის ხო არის. რაც და ისიც მაქვს ისა იმის ხო ისიც მაქვს იმის ზომბის? ხო. მომეცი რაც არის. ზომბის არ მოხშხავბავს. ხო, მაგრამ ანუ ზომბის იცი რა არის? თუ იბინე თუ ირბინე შეიძლება მაშინ. თორე როცად გახაჭ. მაგრამ ეხლა ვდგავარ ჩვეულებრივად და. ახ ბიჭო, ტყავიც. რამდენი და ისინი მქონია? აუ, ბევრი დაგაკელი ძალიან. ერთი გული დამტოვე, ერთი და გავიყავი და ტროპი ვიყავი. პროსტა ისა, მალ არა სამი რო თამაშობთ ერთმანეთს არ დავარტყათ. მეგობრებო, ამას კიდევ ერთხელ გეუბნებით, თქვენთვის ვაკეთებთ. დიახ, მეგობრებო, რომ გამოიწეროთ არხი. რო გამოიწეროთ არხი, რა თქმა უნდა. ჩვენთვის არც ვაკეთებთ ამას. ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოიწერეთ. სხვადასხვა საბა ძალიან ბევრჯერ ვახსენებ მე პირადად ვიდეოში ამეებს არ ვიცი, მაგრამ მე კი და არ იწერებ. ხო და ისთვის უნდა ძალიან გამოიწეროთ. ცუდია მეგობრებო ეგ. ჭერი არ გვიდა? ჭერს დაიცა, თუმცა გარეთ მოგვიწევს გასვლა, გარეთ ვერ გავდივარ. უი, ხე ხე. ვოჩი გული გამსკდა. დაიცა. არ გახვიდეთ. მან დადექით ხო? მე ვფრინდები ძმა. აუ, რატო აღარ თენდება? რას იცინი ხა? ობა, ეს ჩაკუზული მოგვიაროთ. წამოეჯი უჯაროთ მაო. მოდი აბა. ზომბები. მოდი ბიჭო, ვიჩობოთ. აი, მოდი ბიჭო. რას აკეთებ? კაი, ავდგეთ ბიჭო. ობა. მეგობრებო, აქ თუ არ დავიძინეთ, მე მგონი არ თენდება. არა, გაცენდება, კაცს მგონი. ცოტა ხანში ზიამოვა. მაშინ უეჭველი გვიწევს რომ გარეთ გავიდეთ. ვაფშე ეგ ზომბი მოკლათ. ვაფშე ეგ ზომბი მოკლათ. ოღონდ გარეთ არ გავიდეთ ისე, ფაჯერასა რომ მივარ ესე. მოდი რა მოვა. გაიცა. ფაჯერასა რომ მოვა, აი ნახე. ფაჯერასა თუ მოვა. ე, პატარა. სად არის? თხირად იყავ ვერ შემოვა. დახურე კაი. დახურე კაი. დახურე, მე არ მაქვს ბიჭო ბოლომდე ავსებული სიცოცხლე. დახურე კარი. მე სიცოცხლე ცოტა მაქვს. დაიცა. რა შვები ბიჭო? პატარა. აშვები ძმა. ოპა. ტაკი. რა შვები? ამას დავდგავ აქ. დაიცა, გაიციგიო. იქიდან დავარტყი? ხო, მეც მაგას ვამბობდი, რომ ეგრე დავარტყათ თქო. მოდი. აქეთ მოდი, აქეთ. ერთმა დაარტყა სოგოთ, ორივე, მაგრამ ერთმანეთი არ მოკლათ. ოი, ძმო, გინახავდა. გაიცი, მე დავარტყა. აქეთ დავუყოლე. ბიჭო, ერთმა დაარტყას თქო, ვამბობ. გაიწიე ხო და გიო? კაი, მაშინ დავარტყას. ხურით. ესაც წავიდა. ეს შენ დაგზდეს ძმა. მე კრუგებს ურტყავს. დარავა ძმა, რა შვები? საღამოს წავ. აუ ის პატარა მინდა რომ მოკრა ის აქვს, ქუდი აქვს. აუ, მალე გაჩენდეს. ცენდება მგონი. ხო, ეს კრუგებს ურტყავს მართლა ესა, ეს ზომბი. ამას დასდევს. მე. გიოს. გიოს რატო დასდეს? გიომ დაარტყა? ხო. მტერი. ახლა მეც ვერ დავარტყა. შენ არ გამოგეკიდება მაინც. და პირველი შენ იმან დაარტყა. აი გიო, ეს ადგილას დგას, ეს ადგილას დგას. ნახე. ხო და გიოს დასდევს. ნახე, აქედან მოვიდა, ეს აქეთ წამოვიდა. გაიციე გიო, გაიციე. ახლა ბიჭო. მოდი მე შენს უკან დავდგე ნიკაო და დავარტყა. მოვიდი. ხმალი ჩაწიეთ რა, ვინც არაფერს არ აკეთებთ, ხმალი ჩაწიეთ. მე მიჭირავს. აუ ამა. საით არის ზომბი? მე რა ვიცი კატყუში. ბიჭო, ისა ციხის კარები რატო გვაქვს? ციხის კარები. რა არის ციხის კარები? ეხლა ციხის კარებია ბიჭო. აბა რა არის? ჩვეული ხის კარები. აუ ტვინი შემიჭამე უკვე რა. დაისვენე. ვა. ბიჭო, რა ქინით? ზომბის ოხ! ეი, გასამტრევს! გასამტრევს! გრაბოს. კარი დაამტვრია ბიჭო! დედეს პიცა ვარ, იცი რა იყო? გაჭე ნიკა. დაიცა. ზომბის ხო შევჭამ, მოგოთ ეს ადგილას ვიქნები. ხო. აუ, ჩემი დედას პიცა ვარ? ეს თუ იყო არ ვიცოდი. ხეს ამტრივდა ტიპი ბიჭო. აი ვიდეოში თუ გინდა მერე ნახეთ, გაიგეთ? დავინახე. ხო, დავინახე ბიჭო. კართან იდგა. ტიპი. კარს მტყდებოდა კარი. კორზი ტეხობდა. ბიჭო, საშიში არის, ე? მაგარი, პატარა ზომბები, მაგარი ცუდები არიან. აი თენდება. აი წამ გავიდეთ. ხო გავიდეთ ნუ. არა, მე არ დავდივარ მოიცი ჯერ. ან შენ ხო? აი ეს მოკალე. გამოდი, გამოდი, გამოდი. შო. გამოვიდეთ. კინო. მოიცი კარები, კარებს მეც ჩავკეტა ვინმე ვიშია ვის აქვს რა რა ქინი? კლაუ. დაგიგდო? მე რა. ისა. ორი ქონია შენ უკვე. რა, ორი რა. ხო ეხა ორი მოკალე. ნუ ისა. გამოვიდი. ცხრისის. საჭმელს ბლოკი თუ რაც არის. ტყავი თუ რა ვიცი. მე ისეც ორი უნდა მე მგონი მაგას. არა, არა, სამი საწოლს. სამი უნდა. სამი? აქ რა ზომბები არიან? კარი წვია მერე? დაიჩადებული 7 სარი აქვს, ე? გაიცი გიო? ზო, ხდება. კაი, ჩვენ იმებზე მოვინადირებთ ცხრებზე, საწოლი ხო გვინდა? ცხრებო, ცხრებო, ვისი ხართო? აუ, აღარ კვდები ძმა. ცხრებო, ცხრებო, ვახ, ვახ, ცხრებო. ვახ. უი, რა გადავრჩი. საჭმელი მოხსნი მოქც. მინდი. არ დამარტყ. ეს ტყავი რაში გვჭირდება გამახსენეთ? აი, ტყავი ბრონებში. ბრონები. ორი ტყავი მაქვს. აი. ოპა, მე მგონი დააქვე რა. კაი მე ხე. მოდი, მოდი, ის მოისო ბიჭო. ნახშირი აიღე. დაიჯერ რა ნახშირი, ბიჭო, ხეები წამოდით დროზეთ. ხეები ავიღოთ? ხო. თორე უცოტე დავდოთ ხოლმე მე კაი, თორე ტიპმა გატეხა რამის კარი. კიდე კაი კარი გავაღე. ზო, შვიდი თორე იმ ღამეს უფრო დაგვირხევოდა ზომები შემოვიდნენ შვიდი სახლში. ნახშირი მოხსნი. ხო, კარი თუ აღე, მე კარი აღარ გვიქნებოდა. ეგა. ვაფშე მე ვიცი რა უნდა ვქნათ. რა? უფრო დაცულად რა უნდა ვიყოთ. რა უნდა ვქნათ? დაიცავეთ. ცხვარი. ცხვარი ერთი საწოლი გვექნება. რა ფრისა? ყავისფერია? კარგია მაშინ. არა უშავს, საწოლი მაინც გქონდეს, რომ იქ დავსპაუნდეთ. არ ბიჭო, ხო, თუ მოკვდებით. თუ მოკვდებით, ვერ დავსპაუნდებით. ხეებს რო აიღებთ მე მომეცით ყველა. მე კიდევ აგროვ ცოტა 13. მე 13 ხე მაქვს. მე 13 მაქვს. მე ახლა 11. 15. მომეცით ხეები. მოცა აბას მოჭირდა მოგვეც. სახლში ვარ როიცადეთ. კარგი მოდივარ. აი მოგცე. მომეცით სახლში თუ ხარ მომეცით. თქვენად ყავასაც მოგცე. ესა? ყავს. ყავი მეგობრებო, ნელა ძლიერდებით. ხო. და ეს ტყავით მოგცე ხო? რა ვიცი, ვინ დაიტოვე, რა ვიცი. ყავი მექნება. რაღაც არ მოკვდე. კაი. 30 ხით მოდივარ. 30 ხე. ოდ გადამშავებულით არა. ხო, გადამშავებით მეც არ მივიტანე. მე იქს მე შემოვიტანე აქ. აჰა, ნიკა. კრაფტებული. ოი ხო, ნიკა. ვაფშე, ხეები მოუჭრათ ისა, ხეების ფოთლები ვაშლი შეიძლება დაგვიგდოს. ხო და მე ფერმაც რა გავაკეთოთ ჩვენ. მოიცა ვნახოთ ჯერ ფორმამდე. მეგობრებო, სასჯელი დაწერითი ისე ვიც პირველი მოკვდება. მე მგონი ხო, თქვენ დაწერეთ. ისინი მაქვს, ისინი მე. ოპა, ჯოხი დამიგდო. კარგია. ვაშლი დააგდო. არ დამიგდო. ხედა, ხედა. რა შვები? მაგას შვები, ეგ ჭკვიანურია ის. იმიტომ რომ ზომბები არ მოვიდნენ. ხო, რა ვიტეხავ და ისო ჩემი. ის ტეხავ და. ანუ უინდოს ეგეც რამ გაგიგიათ ისე მაინკრაფტი რომ ხეს ტეხავ, ანუ მე არ ვიცი. მაგალითად მე არა. მე პირველად დავინახე. მე ეს ანუ არასდროს არ დამინახე ეგეთი რაღაცა. მეც არასდროს. ვაშლი დამიგდო. აი. მე ნახშეს ბოლო. მე რო ვინმე სხვარშია. მე არა. შეგშია ნიკა. მე მაქვს საჭმელები. შენთვის დაიტოვე. მაშინ მე მშია და შევჭა. მაგრამ შენ უფრო დიდი ო მე სამი ის მოხსე. რა? სომე ამომებს უკუჭი. მე მე პროსტა იცი რომ მეტ შილის იმას რატო ახატია ბარკალი. მე არ ვიცი. აუ ვაფშე ერთი კარი აქაც ჩავშვათ ამ ღობეზე. ხო? ღობესთან მაშინ როგორ უნდა გამოვიდეთ? რა? ერთი კარი ჩავსვათ ღობეზე. ანუ ხო მივხვდი? ხო. მაგრამ ის კარს არ დავამტვრიოს. ის ანუ ის ხომ უნდა დავამტვრიოს. ისიც თუ დავამტვრია მაშინ. მაშინ უკვე მივხვდებით რა და უკვე ფაიტში ვართ. უკვე აქ შეიძლება მოუნედრულად დაგვესხას. ხო, ერთი საწოლი ცხრებზე ვინადიროთ, ცხრებზე მაგამდე ჩვენ. ერთი საწოლი გვაქვს უკვე. ეგრე? ოკეი, რამდენი გაქვს? სამი? სამი. და ხა ვჭამე. შჭამე. ჭამში. მცხოვრებო ვისი ხართო? საკეთებთ აქაო? მე დავივდივართ. აუ, მცხრები არ ჩანარ. ქვალები მოტე ხო? კი, მე მინა ბევრი მაქვს. მაგრამ მაინც ცოტა. კიდევ ერთი ცხვარი მყავს სხვა ფერის. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ რა თამაში გადავიღოთ. და შემოვთავაზეთ ყველაფერს. ყველაფერი შემოგთავაზეთ. რა თამაშები გინდათ რომ გადავიღოთ? თუ Brawl Stars გინდათ, გადავიღებთ. Brawl Stars-ი? Brawl Stars-ი არ ვიცი, მაგრამ ნახოთ. ნუ რაღაც თამაშები დაგვიწერეთ რა. ჰორორ თამაშები თუ გინდათ, რავი. გადავიღებთ. 4 ლეველზე ვარ თქვენ? ჩვენი არხი გამოიწერეთ აუცილებლად რა. რამდენ ლეველებზე ხართ თქვენ? მე 3. მე 4. ახუშ. ცოტას და 5-ზე გადავედი. ლეველი ისე ანუ რა საჭიროა ლეველი? ნუ დაიჩან თუ მაგისთვის არ საჭირო. დაიჩან თუ. ოპა, ნიკა, რა კარგა იმას აკეთებ? აი. ესეთი შესასვლელი. ესე გადახტები? აუ, თქვენ არით. აი ესე ხტები პრინციპში. აა თუ არა. არა. არ გადახტე. იცი ამდენი. აქედან შედი ჯერ. აბა გამოჩეთ. აქ ბლოკზე ამოდი. ქუალი. 45. კარგი, მოვდივარ ქვალებით. ქვეყანა ქვალით. 12 ქოვალი მაქვს მე. ეგ რაღაც. ბიჭო, თუ ბლოკები გაქვთ, ჩესტი გააკეთეთ რა. ბლოკები არ მაქვს მე. პრინციპში მე ხა ბლოკებს მოიცოდე. ხეები მოვჭერთ. აუ, რამდენი ხე გაგიო? ფეხს გაგითება შემილია. ფუ. ჰა? ფეხს გაგითება შემილია, ხო? რამდენი ტყავი გაქვს? 4. მე 2. რამდენი? 4. ანუ 6 ტყავი გვაქვს ჯამში. კაი, ფეხს ველი ვის უნდა? მე რა თქმა უნდა, მიბრძანე. კაი, ერთი ნიკო, წუთი. გინდა ფეხს ველი. ფეხსაცმელი ვის არ უნდა ეხა? კარგი, ჩემთვის გავიკეთებ. ან გავაკეთებ. გაიკეთე. კაი, გავიკეთე. რამდენი ის დაგრჩა ეხა? პრინციპში 4 უნდა ხო იმას? 0 მოქვს ხა უბრალოდ. 0 მაქვს. 0 გაქვს ხო? და ცხვარ კი არა, ის დავინახე. ძროხა. ხო, ძროხა. და ისინი შემიძლია გავაკეთო თორჩი. აი თორჩი არ გვინდა. ისე თუ დამიტყავ. ზოგი არ აქტებს, ზოგი აქტებს. ქაცვის ხორცი ვის აქვს? რა? ქაცვის ხორცი. მე არ მაქვს. აუ რატო არ არის ამ ცხრები? ეს დააგდეს? ალბათ ისე არ აუ მაგრა ღობაუ შენ. ჩვენ სახლს აქვს ორიგინალი დაცვა. ორიგინალი. მაგრამ როგორ უნდა შევიდეთ? ბიჭო, შესასვლელს გავაკეთებთ ხო ახლა? აი ეს შესასვლელი იქნება აგერ აქ. ე, ცხვარი. მოდი. უ, მომეწონა. გამოგეწონა სისხლი? სისხლი არა, ცხვარი რომ მოვკვალე. აგერ ბიჭო, შესასვლელი არის აქ. ვიშია? მითხარ. მე ამშია. მაგრამ აქვს ჩემი საჭირო. ერთი ისვავს. ღორის ხორცი. აუ ის გჭირდება რომ შევწვათ. ქვები თუ ქვები გვაქვს? ოი, სამი ქონია ომი. რა? არ ხამდება თუ. გაიწიე. მოდი მოგწ. აი ამას შემოღობა. ახლა ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყოთ მეგობრებო. რა არ თქმა უნდა. გამოწერა. ჩვენთვის თავარი ეგაა. ნე კარგი, აბა მოდით ბიჭებო სახლში. კაი. მოვდივარ. მოდი გიო. ჯერ იმის მითხარით, როგორი დაცვა გავაკეთე? ძალიან კარგი. კარგი. კაი. მეგობრებო, ამით დავასრულებთ ახლა ჩვენ ვიდეოს. ხო. მგონი კარგი ვიდეო გამოვიდა. დიახ. ვიდეოს დალაიქება არ ხს გამოწერა არ დაგავიწყდეთ. და ნახვამდის. ბაი. ბაი. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. კარგად.